Proibiti politicuri amneziz didostateps mati vetsarsuli unda shevaxsenot dghes mati piradi pandoras kutis gaxsnis dghia romsats khmauriani ganzqadebebit namdvilad vegar gadaparaven. Modi davitsqot motivatsiit ram anto da agizgiza patriotuli sulis kveteba radikalur opozitsiashi maints da maints mimdinari kuiras. Pasuqi martivia srulma fiaskom qvela frontze. Strasburgma tkva rom Saakashvili arqdeba BBC mkezerashvili saertashoriso taqlitad gamoaqsada call centrebi iqureba natsmozroba შლება ხალხი ქუჩაში არათუ არ გამოდის ოპოზიცია სრულ უნდობლობას უცხადებს რადიკალების რეიტინგი ისტორიულ მინიმუმზეა და როდის თუ არა ამ კრიტიკულ მომენტში სცენაზე ოპოზიციის საყვარელი სპექტაკლი რუსული პროვოკაცია უნდა გათამაშდეს მთავარ როლში უცვლელი პრიმა ელენე ხოშტარია უკვე მერამდენედის პირველი იგებს საქართველოში არასასურველი სტუმრის ვიზიტის შესახებ თუნდაც პოზნერის ჩამოსვლა გავიხსენოთ ისირად ხდება აქტივისტების მობილიზაცია პლაკატები ბანერები მთელი დაბეჭდი პროდუქციას რატომღაც უკვე გამზადებულია სოციალურ ქსელში იწყება ორკესტრირებული ბულინგი და ყალბი ინფორმაციის გავრცელება ცხელ კერებზე წინასწარ დატრენინგებული რადიკალები შეურაცხყოფას აყენებენ პოლიციელებს მათი აგრესიული პასუხის იმედად ყველაფერი გათვლილია ერთი ნიუანსის გარდა პროვოკაციის ეს მოძველებული სქემა დიდი ხანია გაშიფრულია და აღარ მუშაობს დღეს პირდაპირ შემიძლია გითხრათ რომ იმიგრაციის და პროტესტ რომელიც ვიხილეთ გუში აქვს ერთადერთი მიზანი ეს არის ესკალაცია ეს არის ქვეყანაში არეულობის შექმნა პროვოკაციების მოწყობა და საბოლოო მიზანი არის მეორე ფრონტი როდესაც ხედავთ სააკაშვილს, მერაბიშვილს, ხოშტარიას და მათ მართულ აქტივისტებს, არასოდეს დაივიწყოთ მათი სტანდარტი. თუ რუსული ფულით პირად სარგებელს იღებენ, მაშინ ამ ფულს არც სუნი აქვს, არც სისხლიანია და მემკვიდრეობა და ციტულება, მაგრამ თუ კი ვინმე პირდაპირ რეისით იფრენს მოსკოვში, ის მოღალატია. როდესაც ხედავთ სააკაშვილს, მერაბიშვილს, ხოშტარიას და მათ მართულ აქტივისტებს, უნდა გახსოვდეთ, რომ რუსეთთან უვიზო რეჟიმი ცალმხრივად მოხსნეს და თვეების განმავლობაში ბედნიერი სახეებით ამ ნაბიჯის სარგებელზე ისე გვიყვებოდნენ, ისე რომ საკუთარი ქვეყნის ომი დავიწყებული ჰქონდათ და რუსების მიერ დახოცილი ადამიანები ცრემლიც და სისხლიც აღარ ახსოვდათ. როდესაც ხედავთ ამ ადამიანებს, გახსოვდეთ მათი სტანდარტი. თუ სააკაშვილის დროს შემოდიოდა რუსი, ის ტურისტი იყო და ეკონომიკურად გამართლებული, თუ ოცნების დროს მაშინ აგენტია. Და სანამ ეს ადამიანები მათივე სტანდარტებით პოლიტიკის კულისებში თუ ავან სცენაზე ახალი იმიჯის მორგებას ცდილობენ, ჩვენ ყოველთვის შევახსენებთ მათ წარსულს ომიდან სამ წელში, როგორ ეგებებოდნენ და ეპატიჟებოდნენ რუსებს. Мы сделали это, потому что мы свободная страна. И чем больше россиян сюда приедет на нашу неоккупированную территорию, тем больше они будут получать информации, удовольствия, тем больше они будут наслаждаться грузинской природой, гостеприимством. Сакартвелоში მოღვაწე სახელმწიფო კომუნიკაციის არის VTB ბანკი, ისეთი როგორიც არის RAOIS-ი და ასე შემდეგ ძალიან აქტიური ინვესტიციებს ახორციელებენ და ასე ვთქვათ ფულს ასე ვთქვათ სუნი არ ის ნებისმიერი ინვესტიცია კაპიტალი საქართველოსი არის მისასალმებელი ჩვენი მხრიდან გახსნილია სავიზო რეჟიმი ჩვენ მივესალმებით ხოლმე რუს ტურისტებს ბიზნეს არანაირი პრობლემა არ შექმნია და ციფრებს რომ შეხედოთ მინდა გითხრათ რომ გაიზარდა კიდევაც ვაჭრობა რუსეთსა და საქართველოს კი ფსოდა ამ სხვილი ბრუნვაა ჩვენ ვართ გახსნილები რუსეთთან ურთიერთობისთვის ჩვენ პირიქით არანაირი პრობლემა არა გვაქვს რუს ტურისტებს ეგებებოდნენ, რუსულ ფულს იღებდნენ და რუსულ ქორწილებშიც შესანიშნავ დროს ატარებდნენ. დღეს ყარელში ლავროვის სიძის ანტიპუტინისტი ძმის ქორწილში აღშფოთებული პატრიოტები აღთოვანებული იყვნენ წინანდალში პუტინისტი მიხალკოვის შვილის ქორწილით, რაც მოძრაობის ელიტის განწყობებზე ძალიან ხატოვნად გვიყვა ბალაშა ბუღაძე, თუ როგორ აცქმუტდა თავად მიხალკოვის ნამღერზე. ცნობილი რომანსის შესრულებისას მთელი საქართველო აცეკვდა, ქვეცნობიერი ამოვიდა ზედაპირზე და დიდი ნოსტალგიური სიყვარული ამოიტანა. უყაძე თავის ამ სენტიმენტალურ ნაამბობში სააკაშვილის ღიმილსაც იხსენებს სამი წლით ადრე რუსეთთან ომში დამარცხებულმა პრეზიდენტმა, ოკუპირებული ქვეყნის მთავარსარდალმა, თურმე სადღეგრძელოდ შესვლა და საქართველოში მეტი რუსი ტურისტიც ისურვა. Thank you.
Saakashvilis propagandistvis ertnairad gapravebadia Mikhalkovis motkhovna Tbilisi tankebit shemosulaze da Saakashvilis mier misi shvilis khortselshi stumroba. Zogadat chveulebar Jhulze umtkitsesia Saakashvilis ert-ert mtavar gamravebels Misha Mshuldadzes, romelits Tarsa tu avdarshi, ex-prezidentis qvela nabijis mtavari gamravebeli iqo da izaxta Misha Ramagariao chveva inertsiit 2013 tselsats gamoqva da miichnevda rom kartveli biznesmeni rusul puls sakartveloshi tu tsamoiqebda es kargi iqo kartuli ghvino tu rusul bazarze ikneboda esets kargi iqo da kulturis moghvatsaebits unda tsasuliqnen es saerto darkmida tsinaaghmdegobas merera rom mashin omi 5 tslis damtavrebuli iqo dges krepsiti merabishvil khoshtariebis garda mshuldadzesats unda shevaxsenot საკუთარი წარსულიდან ალაპარაკები. Რომ ქართული ღვინო გავა რუსეთზე და ამით ვიღაც ქართველი გლეხი აქ ფულს იშოვის რუსეთის ბაზარზე თუ ამას ეს მოყვება მეც ვიდრე დღეს შოულობს ეს ნიშნავს რომ ეს არის კარგი. Tu მოხდება ქართული კულტურის ექსპანსიაც და შესაბამისად როდესაც გაჟღერდა ხო რომ რაღაც ახალი ინიციატივა არის რომ კულტურული და ეკონომიკური კავშირები უნდა აღვადგინოთ რუსეთთან პირველ რიგში, ნუ გასაგებია ეს მისაღებია რა ჩემთვის, იმიტომ რომ ჩემ ქვეყანაში ცხოვრობენ ადამიანები, რომლებსაც მიმდინარე ეტაპზე დღეს მაგალითად გააჩნიათ არარეალიზებული კომერციული ღირებულება რუსულ ბაზარზე. Daușa de gheață, vino, se gheață, am eu, știi, gheață, nu bado barse, bă, srada e spulit, am o să gheață, cu ecana și mesmis, e sadit, zalian patriotul limit goma. Urmagi standard, izgarda radicală, bichi de vert, ia pasian, herx, mi martam în home, gansa cu trebule provocații, li mosa trebuie bis, gama v cele vlat, mat murcile, bași o persoană psihaneben, am gerat aset arasapati orolci, padi aslia, mi smier gansa testi, antidasa lurida, antierovnuli, formula chiasejgars, gvinda gaertiane, ba or separatistul regiuntan, rogurți rusetis monas, tu viți horot, damo, ok, de băsacartul și rogurți euroca și risca urma, am ori regionis gareșe. Radicală bisa narativ, un cățresi șepaseba mistez martul gunci, s-a storze vera vitașem foie și verdat că ba erd care se vreau ca și risc candidatii statusi, dar me orem hriu teritoriul în clianul bisagat gena, e s-a risubrul dana și au lebrevi ganscha de barniș, na irakli ko bahitem holo, am cam din erdis mit padias li globaluri geg miscoeleze bin zurnați în stai stau stunța, a es mamne bluri, da sa cartosus mogalate obrevi narativi arasodes gava. Padiasli ertertia romelits briq vulgans khadebs isiaketebs rom am khveqnis istoria aritsis. Sakartvelos uakhlesi tsarsulis tsodnastan problema zogiert kartvel politikossats aqs da matchoris aris paata manjgaladze, romelsats ameteridan unda vasstavlot ori ram. Pirveli rogor ekceodnen kartvelebs 92 tslis oktobershi gagrashi da meore is rom saertashorisos sazogadoeba rom akhla mixta rusetis namdul sakhets es kartvel politikos uplebas aradzlebs rom ormagi standartebit imokvedos da daelodos rodi გამოფხიზლდება ხოლმე მსოფლიო. ბატონო პაატა, 1992 წლის ოქტომბერში გაგრის სტადიონზე ქართველების მასობრივი მკვლელობა მითი არ არის, ეს არის ფაქტი. Კონტექსტ თუ ვერ ამსხვავებთ, რომ 2000 რა ხდებოდა 2022 წლამდე, სანამ კიევში შეიჭრებოდა და ბუჩაში ბავშვებს მოკლავდნენ და პუტინს სააგი სასამართლო გამოაცხადებდა და საერთაშორისო დამნაშავედ დამნაშავედ გეტყვით გეტყვით კაცო არ მიყვა აფხაზეთში რომ მომისმინე და ეგ არ გონია რომ მართალია მაგრამ კაი რა მნიშვნელობა არა არ გონიათ ხო ეგ არ დადასტურდა მაგრამ კაი. Ახლა კი მოვისმინოთ ახალ უპრეცედენტო უტიფრობას ნაცმოძრაობის ერთ-ერთი პროპაგანდისტისგან. ამჯერად გია ჭანტურია ცდილობს სააკაშვილის მმართველობის ერთ-ერთი ყველაზე ძალადობრივი დანაშაულის გაპრავებას. 7 ნოემბრის სასტიკი დარბევა, შემდეგ იმედში შემოჭრა და ტელევიზიის დარბევა. ჭანტურიას ვერსიით ანტირუსული ქმედება იყო. Ერთხელ გადავშვით მხოლოდ და მხოლოდ იგივე პროცესებს 2007-ში. მიუხედავად იმისა, რომ ბევრი რამე არასწორად მოხდა მაშინ, იგივე პროცესი იყო და ნუ რა ვინ უმეტყვის, რომ პატრი პატრაკაშვილი პროდასავლელი იყო და პრორუსი არისო რა. Nu, ასე სრულდება კვირა, პრეზიდენტმა აირზენას ბოიკოტი გამოუცხადა, აირზენამ კი პრეზიდენტი პერსონა ნონ გრატად გამოაცხადა, დაპირისპირება მას შემდეგ დაიწყო, რაც ქართულმა კომპანიამ განაცხადა, რომ შესაძლოა მოსკოვის მიმართულებით პირდაპირ რეისები დაიწყოს და ამ პრეზიდენტი გააღიზიანა. სალომე ზურაბიშვილის ბოიკოტი როგორც ჩანს გულისხმობს იმასაც, რომ არ გამოიყენებს სამთავრობო ბორდს, რომელსაც აირზენა მართავს. პრეზიდენტს ვალში არც აირზენას პრეზიდენტი დარჩა, მან თქვა, რომ ყველა მიცის, რომ ნებისმიერ ქართულს უფრო
მეტი აქვს გაკეთებული, ვიდრე სალომე ზურაბიშვილს საქართველოსთვის. თამაზ გაიაშვილმა გაავლო პარალელი ერდოღანთან, თუ რას აკეთებდა თურქეთის პრეზიდენტი Turkish Airlines-ის განვითარებისთვის და რას აკეთებს სალომე ზურაბიშვილი აერზენასთვის. პრეზიდენტისგან ოფიციალურ და საჯარო ბოდიშს ის. თუ კი ნაციონალურ კომპანიას ბოიკოტს გამოუცხადებს, საინტერესოა რითი ფრეს პრეზიდენტი ზურაბიშვილი საერთაშორისო შეხვედრებზე ჯერჯერობით პასუხი არ გიცით. ახლა კი კვირის მთავარ თემებს განვიხილავთ სტუმართან ერთად პეტრე მამრაძე შემოგვერთდა სტუდიაში. საღამოში მოგესალმებით. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მთავარი თემა ცხადია, ეს არის პროვოკაცია, რომელიც თბილისშიც და კახეთშიც მოეწყო. რა თქმა უნდა, ყველას აქვს სხვადასხვა საკითხის გაპროტესტების უფლება, მაგრამ ვინ არის ის, რა ძალა აპროტესტებს ოკუპაციას, რუს ტურისტებს, ზოგადად რუსულ ინვესტიციებს ქვეყანაში? ეს ალბათ მთავარი კითხვაა დღეს და სწორედ ამაზე უნდა ვისაუბროთ, იმიტომ რომ თქვენ ძალიან კარგად იცნობთ ამ პოლიტიკურ პარტიას, მის ლიდერებს და იცით, როგორ მოვიდნენ ისინი ხელისუფლებაში და შემდეგ როგორ გააგრძელეს აი ეს კავშირები რუსეთის სხვადასხვა მაღალი თანამდებობის პირებთან. მოდით დავიწყოთ ნაციონალური მოძრაობა და ზოგადად აი ეს კრემლის მანქანა, ასე ვთქვათ, მართველობის მათი კავშირი. თქვენ ფით რომ როგორ მოვიდნენ, ხო, ნამდვილად მახსოვს კარგად. Და მე მინდა ყველა მიცოდეს, რომ სააკაშვილი დადიოდა რეგულარულად მოსკოვში ვარდების რევოლუციამდე. Და დადიოდა კიევით. ჩაფრინდებოდა კიევში, იქ ხდებოდა მისი ქართველი მეგობრები, ეს ძმები, ვისაც მე გადაწერა როსთავი ორი თო გახსოვთ, ხო? როგორც ეს იქვე აეროპორტში ისადირებდა და მიფრინავდა მოსკოვში. მოსკოვიდან ბრუნდებოდა კიევში, შეიძლება ერთი დღე დარჩენილიყო და მე მოდიოდა თბილისში. Da, aerodisas chartes es chanaceria. Dedamisis akhlandeli chanaceri, rom ai Misha chambodes da mtavari akhla Ruseti ras fikrebs amaze. Es chemtvis akhali ariqo. Svatashoris rotsa gaxsot ra Ivania ro gadadga da Rustavi oris am ro shevida Rustavi ro shimishen da qvelaperi da ai Saakashvili modis Kievidan, Saakashvili momentshi ariqo. Saakashvili modis Kievidan, modioda Moskovidan. ისევ კიევის გავლით. Და ეს, ასე ვთქვათ, იყო ცნობილი გარკვეული წრეებისათვის და მათ შორის ჩვენი უშიშროებისათვის. რა უნდოდა მოსკოვში? Მუდმივი კონტაქტები ჰქონდა იქ. და მაგალითად ის, რომ ვარდების რევოლუციის დროს, რომელიც აი ამერიკელები ვითომ ხარს უჭერდნენ, საერთოდ არ უჭერდნენ ხარს ამერიკელები და დიდ წუხილს გამოთქვამდნენ იმის გამო, რომ შევარდნაძეს აიძულებენ დროზე ადრე გადადგეს. ეს დაფიქსირებულია. მაგრამ ივანოვი რო ჩამოვიდა, რუსეთის საგარეო მინისტრი, დედით ქართველი და სხვაშორის ბანკის ხეობაში გაზრდილი თავის დროზე, ხო? მაშინ ხო საგარეო მინისტრის ყავდა ჩვენ თავრობა, შევარდნაძე ჯერ კიდევ პრეზიდენტია, ეს ის დღეებია. მაგრამ დახვდა მას ზურაბჟვანია აეროპორტში. იქ იყო ძალიან თბილი შეხვედრა, კონიაკებით რა თქმა უნდა, რაც ეთყობოდა ივანოვს, როცა მიიყვანეს პარლამენტის შენობის წინ, სადაც ქართულად ყირო და გაომარჯოს, ასე ვთქვათ, საქართველოს და ასე შემდეგ. ეს იყო უკვე პირდაპირი ნიშანი იმისა, მე ბატონმედარმა მომიყვა ივანოვთან მერე შეხვედრის და საუბრის, ასე ვთქვათ, თემის შესახებ. ანუ უბრალოდ რომ აი რა იქნება, აი თქვენ ხონდა ახლა წახვიდეთ და შესაბამისად, ასე ვთქვათ, როგორ გამითარდა. მე ივანოვი ჩაფრინდა ასან აბაშიძესთან. იქ თქვა რომ ყველაფერი იქნება კარგად, რომ მოდიან ეს ახალგაზრდები, მათთან მუშაობა შეიძლება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ასეთივე იყო სააკაშვილის პირველი შეხვედრა პუტინთან. 2004 წელს. ანუ ჯერ ივანოვმა მიიღო გარანტიები იმისთვის, რომ მანუ სააკაშვილთან მუშაობა და თანამშრომლობა შეიძლება. არა, მანამდე ეს, რა თქმა უნდა, მოსკოვში მომზადებული იყო. მომზადებული იყო მოსკოვში, მე ვიცი, რომ კონტაქტები იყო პრიმაკოვთანაც. მე ვიცი, რომ აშკარად და ნუ როგორ ახლა ინტენსიურად ჩართული იყო ბიძამისი, თემურ ალასანია, რომელიც ამით ტრაბახობდა. ვაგვარებს ყველაფერს. თუ განვიხილავთ სააკაშვილს და მის გუნდს, როგორც ერთგვარ რუსულ პროექტს, მათ მართველობას, ასე შემდეგ უკვე ეს როგორ გამოიხატა ეკონომიკურ პოლიტიკაში? ეს ერთ-ერთი საკვანძო თემა იყო, უკვე ახალი ეკონომიკური პოლიტიკა, ახალი ეკონომიკა. ძალიან მკვეთრად. Ну თქვენ ნაწილი ჩართეთ და ზოგიერთ მილაპარაკა მერაბიშვილი, რა ქვია, ავანო მერაბიშვილი არის. განსაკუთრებით ეს აი ტოტალური სახე ამან მიიღო, რა თქმა უნდა, აგვისტოს ომის შემდეგ, 2008 წელს. ის რომ ეს ომი, აგვისტოს ომი და პროვოკაციით დაიწყო, სააკაშვილის სისხლიანი ამ ავანტიურით პროვოკაციით დაიწყო, ეს ცალკე თემაა, მაგრამ ის რომ სააკაშვილი აცხადებდა, გახსოვთ, აი საჯაროდ აცხადებდა, რომ
Kremlin, amostat, chemtan, amostat, romcinvali, agar ai interesat. Romcinvali, zdavrneba, chemtvis, ramdin, mekviri, sambavia. Es misi, sajor, gansa de bebia. Masculter pe la tegoneru, este că trebuie să te înhmebuli, orus. Me ai vitoveb, am, hoit se ce ai mit gome, bolom de obiectorii mi-a dat vitoveb, imi salba tobas. Rom piradat sakašvils, ara bidzamis, ara temuriakobašvils, mara piradat sakašvils, egoneru, harašundas, ir de bode trocait, kad bidzamis se sulama se obneba, svebi, da, se šende. Temuriak se ne pida pe rambob damas. Mačoris ambob da cina dres, oce ce am uvidat. Tfilisi, ekshitușvici ce am uvidat dilit, aeroportul da. Că n-am dus taurul administrației și. Ara, mevar parlamentul, mevar parlamentul da, rvași dilit, ghiar se nișvili, me ubneba tavis cabinet și rohohedov, am jemat șetsti. Ai, temurele să ne emela paracada, mă goare bulia cu la perida, rusevi guazleve în rochi, zgura bam de tel teritoria, șef divart, dăm napot, efla și liba abhazetis naționalist, mă rog, hai, gamorit schuli, arată. Anu alasani, alasani. Și am dat pirul să ajungă ganz hade pe psi, s-a rodit să ți se ne arde așa o glebne. Dria, Sajaro, Interwebi, Financial Times, Swiss, Figaro, Swiss, Bat, Irkvia, Bacio Cuteliasi. Dar și așvilis. Batu Cuteliasi. Să a spus de pe Rambo Beneseni, Rumesigo, Hogesmit Ramohta, ce novi la parachet, Rosetan, novi la parachet, Kremtan, Rom, Șevic, Bandit, Jareb, Schinval și. Ჩვენ რუსეთმა სრული მწვანე შოკი აგვინთო, მე ზეპირად მახსოვს მიდევს ეს ფიგაროს ნაწყვეტის სახლში. Და შემდეგ გააკეთეს, რაც გააკეთეს. იცით, თქვენ ამბობთ, რომ ანუ ეს ურთიერთობები ომამდეც და ვარდების რევოლუციის შემდეგ იყო დალაგებული. ჩვენ გვახსოვს, რომ შევარდნაძის მმართველობის დროს გარკვეულ მინისტრებზე პირდაპირ კრემლი ფლობდა გავლენის ბერკეტებს. როგორ ხდებოდა სააკაშვილის შემთხვევაში აი მინისტრების დანიშნა, როგორ ხდებოდა ზოგადად მათი შერჩევა, იყო თუ არა პირდაპირ შემოთავაზებები რუსეთის მხრიდან, იმიტომ რომ თქვენ ამ დროს მუშაობდით ისეთ თანამდებობებზე, როდესაც პირდაპირ იწვდომა კონდათ ყველანაირი ინფორმაციასთან. საშუალოს ნაკლებად. ნაკლებად ნამდვილად დრო შეიცვალა. შევარდნაძეს დროსაც ბოლო წლები უკვე ასეთი ჩარვები არ ყოფილა თავი დროზე იყო. ავთო იოსელიანი დაინიშნა უშიშროების მინისტრად, დილით არ გატარდა საბუთი ისე მოუწია შევარდნაძეს იგორ გიორგაძის დანიშნა და ეს იყო ერთადერთი გამოსავალი, ისეთი ზეწოლა იყო. Amasă, ho, magram, es dam tauda, magram, sakašvils konda carte blanche, sakašvils endobodnen. Gai senet, asta n-a bașit de zgakwana, orietat hot smis maiș. Ise de ise, rusete, sușo, ochartulobit, oela munda iso de srom, aravitar Ivanovi, am jumat, Lușkovi, Čamovida, specreiset, Stambolidan, batom și de Lușkova gaiwan. De garantie bi ho gasot, tuitom putin roganat schada. Ktoves, čvendrom, gagwekwana, es adamiani, ჩვენ დავთანხმდით იმ პირობით, რომ ვკითხეთ, რომ მე ხო არ აღიზრება რამე საქმე მის წინააღმდეგ, პრეტენზიები ხო არ იქნება. Და ეხლა გვეუბნები, რომ საქმე აღიზრა და გადმოგვეცითო და ჩვენ ვერ დავაყრებთ ჩვენს პირობას. გახსოვთ ეს ამბავი. Ანუ პირდაპირ მინდა თქვა, რომ იყო ეს, ასე ვთქვათ, თავიდან ესეთი იდილია. Მე ამას მეუბნებოდა, შემიძლია თქვა, რუსეთის ელჩი საქართველოში, ვლადიმერ ჩიკვიშვილი, კონფიდენციურად მეუბნებოდა. Ერთ სახლში ვიყავით გაზრდილები ვაკეში, მეზობელი იყო, მე გადავიდა რუსეთში, ხო? Ეს იყო, მაგრამ ძალიან გაფუჭდა ურთიერთობა და პუტინმა კიდევაც უთხრა ძალიან ცნობილ ჟურნალისტებს, რომ ესე იგი მომატყო, он меня кинул. Როდის იცით? 2004-ში, როცა დაიწყო ჰუმანიტარული შტორმი ცხინვალზე. Აი ეს იყო ის, რომ ეს ყოფილი ეს ადამიანი, რომ მასთან ურთიერთობა არ შეიძლება, მაგრამ სააკაშვილი, მაგრამ ალასანიასთან შეიძლება ურთიერთობა. Სხვები არიან შეიძლება. ჩვენ დავიწყეთ საუბარი აი ეკონომიკურ პოლიტიკაზე, სტრატეგიულ ობიექტებზე, რომლებიც გაიყიდა. ნაწილი ვერ გაიყიდა, მაგრამ იყო გეგმა მათი გაყიდვის. Ის როგორ არის? ნაწილს ვერ წუწოდებ. Მე რაც ვიცი, გადარჩა ორი ობიექტი. Ეს არის რკინიგზის ნაწილი, რომელიც გადის საქართველოზე, რომელიც გაქონდა სააკაშვილს ლონდონის ბირჟაზე. Და მაშინ ამერიკის საელჩოსთან ჭიდრო ურთიერთობა მქონდა და ხუმრობდნენ, ელაპარაკებოდნენ, რომ ასე აფხაზეთის ტერიტორიაზე რკინიგზა უკვე საკუთრებაა პირდაპირ რუსეთის ფედერაციისა, სომხეთში რკინიგზა საკუთრებაა ფედერაციისა და ვეკითხები თქვენს პრეზიდენტს, ეს რო გაგაქვს ბირჟაზე, რომელი ქვეყანა იყიდის? ახალი ზელანდია? Ეს გადარჩა. მეორე გადარჩა უკვე საბუთის, ასე ვთქვათ, წყალობით, იმიტომ რომ სააკაშვილი ყიდდა მილს, გაზის მილს, რომელიც რუსეთიდან გადის საქართველოთი სომხეთში,
მოგესწრებით იქიდან ყოველთვის ტრანზიტის ფული ერგებოდა საქართველოს და გადაწყვეტილი ამბავი იყო და ჩვენ ავტეხეთ მაშინ პარლამენტში რამდენიმე ადამიანმა სულ ამაზე ყვირილი, მაგრამ ამერიკელებმა დაუდეს მემორანდუმი, რომ 20 მილიონ დოლარზე მეტი ჰქონდა დახარჯული რემონტში ამ მილისა. Mat mier იყო დაყენებული თანამედროვე მრიცხველები და სხვა რაღაცეები და პუნქტი, რომ 20 წლის განმავლობაში საქართველოს ხელისუფლება ამას არ გაყიდდა. ასე გადარჩა ორი ობიექტი, მაგრამ რა ვერ გადარჩა? Manganomi ჩვენი, სპილენძი, ოქრო, ყველა ღირებული ჰესი, ყველა. გარდაბნის ორი საუკეთესო, ასე თქვათ, თფოსადგური. Ბევრი რამე სხვა. Და ბოლო იყო შედევრი, როცა თბილწყალ კანალი ტენდერში უნდა გასულიყო, რაც იყო სრულიად სწორი, ინვესტიცია იყო აუცილებელი. Შემოდიოდა ისრაელის ფირმა ვებეთელ ინვესტიციი და ბრიტანეთის ფირმა, როგორც მახსოვს, 7 მილიარდამდე წლიური ბრუნვით და 10-წლიანი გამოცდილებით. Ამ დროს სააკაშვილის დავალები და ბენდოქიზე იყო ჩართული გაზპრომის მილერი. Შვეიცარიაში არეგისტრირებს ფირმას, ამაზე გადაცემაც იყო მე მეგონი ერთად ტელევიზიით და 5000 ფრანკს იხდიან შვეიცარიელ ფრანკს რეგისტრაციაში, ნულოვანი ინვესტიცია, ნულოვანი გამოცდილება და მათ აძლევენ თბილისწყალ კანალს. Რომელიც თუ რამე არის სტრატეგიული, ესეც არის, ხო, დედაქალაქის მომენტი. Იყიდულობდნენ არა მხოლოდ კერძო რუსული კომპანიები, არამედ სახელმწიფო კომპანიებიც, ანუ პირდაპირ ფედერალური. Ყველა კომპანია, რომელიც შემოდიოდა საქართველოში, არის ის სხვილი ბიზნესი, რომელიც კონტროლდება პუტინის მიერ, პუტინის და მისი ადმინისტრაციის მიერ. Სხვანაირი ბიზნესი მაშინაც არ იყო საქართველოში, ეს ყველა მიცოდა. Ეხლა ბილენზე თუ ვითიბიზე რო ილაპარაკა, ნეშტორბანკ, ხომ გესმით? ნეშტორბანკი იყო კგბ-ს სტრუქტურა კომუნისტების დროს, მოგეხსენებათ, და მთელ მსოფლიოში ჰქონდა ფილიალები. Ეხლა რას მოხმე? Შემდეგ 20 მილიონი იყო გამოყოფილი სააკაშვილის დავალებით, რომ გაერემონტებინა თბილისწყალ კანალი და რუსებისთვის უკვე ჩაებარებინათ გარემონტებული. Და კიდე ერთი რა, ნუ გონიათ, რომ ესაცით რაღაცა ისეთი თავგანწირული პრორუსულობა. Არა. Გაცილებით ადვილი იყო მათთვის მათ მიერ მოპარული შავი ფულის გათეთრება ამ კომპანიაში, იქ წილების, ასე ვთქვათ, ჩადება და მერე მოგების მიღება, ვიდრე ნებისმიერ სხვა კომპანიაში. Მათ ჰქონდათ პირადი მერკანტილური ინტერესი ყველა გარიგების მიერ. Ეხლა ვინც კი ისნობს თემურ ალასანიას, ყველა დამიდასტურებს, რომ პირადი ინტერესის გარეშე ვერცერთ გარიგებაზე ვერ წავიდოდა და ვერ მიიღებდა მონაწილეობას. Არ მიიღებდა, გამორიცხულია თუ არ ჩაედებოდა კონკრეტული ინტერესი. Განსაკუთრებით. Რა შეეხება აი ჩინოვნიკებს, აი წეგანაც კითხე და ამ თემას კიდე ერთხელ მინდა დაუბრუნდე. Აი გაგახსენებთ, რომ მერაბიშვილის რუსულ კავშირებზე მის უცნაურ სახელით დაგვარიან პასპორტებზე, რომლითაც ის მოძრაობდა ხოლმე საქართველოს ფარგლებს გარეთ, ანუ შემდგომ აღმოჩნდა მერე, რომ მას თორმე სხვა სახელებით დაგვარებით პასპორტებიც ჰქონდა. ხშირად საუბრობდნენ იმაზე, რომ რუსებთან მას ჰქონდა პირდაპირი შეხვედრები ხოლმე, ოღონდ რა თქმა უნდა საქართველოს ფარგლებს გარეთ. Ამაზე რა ინფორმაცია ფლობდით, ანფლობდ და საინტერესოა კიდევ ერთ რამეზე მინდა გავაკეთოთ აქცენტი, ანუ არასოდეს არ ხსმენიათ მაგალითად შემოთავაზებაზე სააკაშვილისთვის, რომ ვინმე რუსი კადრი დაენიშნა? ყველაზე კურიოზული რაც იყო და ესეთი გამაოგნებელი ჩემი თანდასწრებით, ასე საზეიმოდ განაცხადა, ჟენია პრიმაკოვი ჩამოყავს და ნიშნავთ. სად ნიშნავდა? აი სად ნიშნავდა ბოლომდე არა თქვა. Da, nu, ახლა ორსამკაც ვინც ესწრებოდა ამას, ზოგი ცოცხალია, გაუკვირდათ და მე ვთქვი, რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ ევგენი მაქსიმოვიჩი არ დათანხმდება საქართველოს ჩამოსვლას. Და ვიცი, რომ არ დათანხმდა. Მაგრამ ესეც ბიზამისის გარეშე ვერ მოხდებოდა, რომელსაც მხოლოდ გენერალად მოიხსენებიან. Ის, რომ პრიმაკოვი ასეთ ავანტიურაზე არ წამოვიდო და მე ვიცნობდი, იმიტომ რომ შენახვედრი ვიყავ იმასთან, ну ოჯახებით და ეს რო სავარაუდო თანამდებობა, ან თავრობის წევრობა შეიძლებოდა შეეთავაზე? შეიძლება მთლად თავიდან მაინც თავრობის წევრობა არა რეზონანსების გამო, მაგრამ ის რო რაღაცა თქვათ, ასეთი მჩეველი განსაკუთრებული რაღაც უფლებები თქვათ, მათ შორის ამასთან დაკავშირებით, აი ბევრი არ ფიქრობს ამაზე. გრიგოლ ბაშაძის კარიერას იცნობს ვინმე კარგად? ხო, რა თქმა უნდა, ის რუსეთში მოღვაწეობდა და ესე ჩამოვიდა და გახდა მინისტრი. დაამთავრა რა დაამთავრა? გიმო, ხო? ეს ის ორგანიზაცია, რომლის კურსდამთავრებულებს მაგალითად პოლონეთში და ზოგან სხვაგან საერთოდ არ ნიშნავენ არც თანამდებობაზე, იმიტომ რომ ტოტალურად გაკონტროლებული. Ამის შემდეგ იმოში მუშაობს ამ ბირთვული შეარაღების გავრცელების, ასე ვთქვათ, გაყოფილებაში. Მე
იქედან გადის და ჩვენ ვიცით როგორ ხდება როცა გადიან ასეთი რანგის ადამიანები და უცებ ჩამოყავთ საქართველოში ეს ადამიანი და ინიშნება პირდაპირ საგარეო საქმეთა მინისტრად რუსეთთან ურთიერთობის დარგში და ამის შემდეგ მიექანება ყველაფერი პირდაპირ ამ აგვისტოს ომისკენ შეუჩერებლივ. Და აგვისტოს ომის შემდეგ ვაშაძე უარს აცხადებდა, რომ საერთოდ დაეთმო რუსეთის მოქალაქეობა და კულტურის მინისტრი რომაც საიდუმლო წერილები გრიფით რას დანაშაულია თავის კოლეგასთან და სადღაც ერთვეში ხდებოდა, ხო ეს? კი, ეხლა ნახეს ყოველშვის პრიმაკოვი ვახსენეთ. პრიმაკოვის დაბადების დღეა და ბავშვობის მეგობარი ნანი ბრეგვაძე ისი ჩავიდა მოსკოვში იქ დაბადების დღეზე და არა კონცერტებით. აქ გამოცხადა ნანი ბრეგვაძე ხალხის მტრად და მოღალატედ. Ai ამ დროს პარალელურად წერს ვაშაზე წერილს საიდუმლო გრიფით, რომ ჩვენ ვართ მზად, რომ ერისიონი ჩამოვიდეს კრემლში და იცეკოს, ქონდეს ყველაფერი. Მე როგორ კულტურის მინისტრობიდან საგარეო მინისტრად ნიშნავს და ვაშაზე რჩება 10 თვე მინიმუმ თუ მეტი არა რუსეთის მოქალაქეთა ამის შემდეგ. Ai საიდან მოვიდა ეს აზრი? Რომ მოდი ჩამოვიყვანოთ ვაშაზე და დავნიშნოთ მინისტრის მოადგილეთ, მე მინისტრად და მე ისე მინისტრად და ასე შემდეგ. ხო და მე ეს ადამიანი ნაციონალური მოძრაობის სპეტ პარტიის თუ გავითვალისწინებთ მის თავმჯდომარეს მის რუსულ კავშირებს, იმიტომ რომ ხა ჩვენ მაგალითად მის ფრანგულ კავშირებზე არაფერი აქვს მენია ცხადია, არც ამერიკულზე, ხო? Ну შესაბამისად ალბათ ამნიშნით შეირჩა. Რა თქმა უნდა ამნიშნით და რა თქმა უნდა ეს როგორ ხდება, იცით რომ აი კონტაქტებია და ასეთი კონტაქტებია რომ აი ამ ადამიანს ვენდობით კრემლი ამბავს. Და თუ ეს ადამიანი იქნება, ე მოლაპარაკებას ეს დაეხმარება. ამას ვენდობ. Ნდობა შემდეგ გარკვეულ სარგებელში უნდა გამოიხადოს ალბათ. ხო, ხო, ნდობისთვის არავის არ ჭირდება ასე. აუცილებლად, ეს არის ძალიან ისეთი მაგალით, რომელიც ნაკლებად ხთაშვილს ვაშაძე რო დაწერა წერილი და მიატოვა ნაციონალური მოძრაობა, ჩემთვის პირდაპირ ნიშანი იყო, რომ კრემლმა ჩაიქნია ხელი სააკაშვილზე, როგორც უკვე აქტიურ აქტივზე. Zogadet Gimos kurs damtavrebulebs hierarkhiul kibeze zainteresod uzebt khom muzdrauba Elena Khoshtariana vekhsenot romelis dghes namdvili patriotis sakhelit skandireps da მთელი მისი ბიოგრაფია არის რუსული ჩვეულებრივად, თავის სასწავლებელი, რუსული ფული, ასე შემდეგ, თუმცა ეს მაინც პატრიოტიზმად ითვლება. ზოგადად შეგვიძლია დაშვება გავაკეთოთ, რომ ამ სასწავლებლის კურს დამთავრებულები უბრალოდ ჩვეულებრივი სტუდენტები არიან, რომელთაც არ არის ვალდებულებები არჩევათ ქვეყანაში მას შემდეგ, რაც გამოდია. ანდრეი კოზიროვმა პატიოსთან დაწერა, რომელიც გიმოში სწავლობდა და როგორ მოხდა გიმოში ის აღწერა და თქვა რომ ტოტალურად კგბ-ს მიერ გაკონტროლებული სტრუქტურა იყო და სხვა სარწმუნოებით. მაგრამ მე ხლა იმისთან ავტორიტეტს დაგისახელებთ, რომელიც ყველაფერს დაფარავს. კიევში ყოფნისას სააკაშვილმა მისცა ინტერვიუ, მე მგონი რუსთავი ორს, რომელიც მაშინ ჯეროსთავს ორი იყო ასე თქვათ, მისი ჯიბის პროპაგანდისტური ტელევიზია და უჩვენა ჟურნალის ქუჩაში აი კიმო ანუ უკრაინის საერთაშორისო ურთიერთობა მე აქ სწავლობდი. რატო სწავლობდი მე აქ? იმიტომ რომ გიმოში მხოლოდ კგბ-შნიკების შვილებს და კგბ-სთან შეკრულებს ღებულობდნენ და მე ვინ მიიღებდა იქ და ბიძამისი რო იქ სწავლობდა და ბიძამისმა რო მოაწყო კიმოში და მე ბიძამისის წყალობით რო გახდა ეფრეიტორი კგბ-ს სააკაშვილი. ხო იცით რო ეფრეიტორი არის და არის საბუთები, იმიტომ რომ სკანდალის შემდეგ ისე ბიძამისის საშუალებით კგბ-ს ჯარებში, სასაზღვრო ჯარებში გადაიყვანეს და იქ მსახურობდა ბორისპოლის აეროპორტში. რა საბუთების გამოქვეყნებულია და ის კი არ როცა პრეზიდენტი გახდა, გაუხარდა და გამოგზავნეს რომ აი ჩვენი თანამშრომელი. მაგრამ მე ყველას ვურჩევ რომ ნახონ გენერალ მალომოჟის უკვე ცნობილი ინტერვიუ YouTube-ზე. სას ესვერის უკრაინის ძალიან ცნობილი და გამოცდილი გენერალი დეტალურად ყვება. როგორ ვერ ჩააბარა პოროშენკომ ბოლო გამოცდა 4 წლიანი მომზადების შემდეგ, სააკაშვილმა კი ჩააბარა. რომ ყოფილიყო მზვერავი. კგბ-ს კურსით, იმიტომ რომ კი. ეს გავლენიანი ბიზნეს დამსახურება იყო. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, მაგრამ პოროშენკოს ჭირდა ყველა მიცოდა, რა სჭირდა, ლოთობდა. რასაც კი სმელი კი არ იყო, ლოთობდა. ესე. Და ვერ ჩააბარა. ეხლა ამის შემდეგ რა უნდა ყოფილიყო? უცხოეთში წასვლა, გარკვეული სახურავის ქვეშ, ეს პირველი ის არის და მეორე კარიერა. ბიძამისმა რო დაამთავრა თემურ ლალსანიამ გიმო, პირდაპირ გიმოს კამიდან მივლინებული იქნა ვაშინგტონში, SSR-ის საელჩოს თანამშრომლად
23 წლის ბიჭი გესმით? Აქ ეს ვისაც გნებავთ კითხეთ, ვისაც ეს გამოცდილება აქვს რუსეთის საქმე, ხო? აქ კიდე რა მოხდა? Malumuzi am văzut recomandarea să zile o demară. Am dros ისლება SSR. Mișa ce am odis? Să acășfiri, că e vidon tocmai tormeța zafloș. Da, magi că dar și a gvirčev sta, ia că ca să zemai cu ana mașină. Recomandarea, mi se muli cond de magram, visfis și ai bare bine, este recomandarea să acășfiri, să se sacatoși cu alepe, da, ești ala. Da, brunda, sam șobloș. Tomca mere, vitare bagamos orda, Mis, ca exemplu, la șertul ăsta, te-ai fi dat mereu misi biografie. Da, vii vara, odată, cam o adgă mai înțeles. Cam o adgă. Cam o adgă, da, iți trogorare. Ai pe o saubro, mi-ai medi macro, a hal gazde bi gvismenen. Imitorom, me boludros, avas, le imas, robin, sigur, în orieta, sotcels, samcels, vardi bis revoluții zdros, am uitat, radruari gasuli. Da, aticelia gasuli, radsot sneba. Aia hal gazde bi dres, fin sarit frameti, oci, ozda huclam de tundac, zalien bermaricis, zalien bermaricis, om kiș, esto me bi iho, magram bevri gakete, da tam prodasaluri ho iho. Hom iho da sakartvelo natoși da naši organitene baš. Me getuit, iho da kiara, aihet, publicație, iho da te snobili, da se te scuza de snobili, experte bi sorom, samo damo čau harga gza. Rom Saakašvili idealura tatskops, rusets, vinaidan aci, odată s-a spus șemdek, arts eurogaertiene bași, arts natosken, saktos, saerto, tagarek, nebagaza, kondoliza raisis, mogone bebi. Saakašvili smașin vodhari, tu gana horsile provokacijas, anzamoi gebi, ginda tschindlaši, ginda abhazeci, itsodero sakartvelos, ori taoba, citereb zustat, ori taoba, isever nahavs natos, როგორც საკუთარ ყურებს ვერ ხედავს ადამიანი. Აი ახლა მაინც მინდა დავბრუნდეთ, იცით, აი მერაბიშვილი რო ახსენეთ, ამას დაგიპასუხოთ. ძალიან ცოტა დრო გჭირდება კი ბატონო. Უცებ გეტყვით. Პირველი გაიხსენეთ მერაბიშვილის სანაკოევის ასე თქვათ პროგრამა. Გახსოვთ? Კი ბატონო. რომელმა სანაკოევმაც მიიღო საქართველოს კონსტიტუციის დარღვევით საქართველოს მოქალაქეობა და შემდეგ გაიქცა და წრილად მოყვა როგორ იყო ასე თქვა ჯერ კიდევ სოჭში დაბერბული კგბ-ს მიერ როგორ მოვატყოეო ეს არიფები მერაბიშვილი და მისი მოადგილე რო ყავდა მერაბიშვილის მესხელი ხომ არ შემეშალოს და როგორ გავაკეთე ეს ყველაფერი მე მერაბიშვილს ეს კითხვა დაუსი პარლამენტში ხო მაგრამ მერეა საინტერესო აი უკვე აგვისტოს 8 წლის კატასტროფის შემდეგ როცა ნაცები ლაპარაკობდა ესპანეთში და ანუ მოთხრა ახლა მიშას ახლა ვერ გავძლათ უბრალოდ ვერ დავჩებით ანუ ხელისუფლებაში ვერ დავჩებით რუსების გარეშე და მიიღო კარდანში აი მე რიცხება მისი რეგულარული ვოიაჟები მე ვიცი იმ ადამიანებისაგან ვინც აეროპორტში აცილებდა მას აი ამ სხვადასხვა პასპორტებით ბოლოს მაჭავერიანის პასპორტით იყო დაკავებული ხო მიდიოდა მერაბიშვილი ძალიან ხშირად ერევანში ასევე ხშირად ბაქოში და ყველაზე ხშირად მინსკში და მინსკი რასაც წარმოადგენს თავისი კგბ-ს სკოლა და ის გიგროვდებიან ხოლმე უშროების ხალხი ხო მიდიოდა როგორც თვითონ ამბობდა ჩემს მინისტრებთან მივდივარ ეს მე ჩემს მინისტრებთან ესე და აი ეს არის ყველაფერი რა ზედაპირზეა რას გამოქვეყნდა ალექსანდროვმა მაღალი რანგის მეცნიერმა 2011 წელს 26 მაისის წინ ინტერვიუზე რა საქართველოში გამოსვლებია გასხი მისი და ეს სათაურია იმ სტატიის Saakašvili aci ყველაფერს გაუძლებს, იმიტომ რომ ეს კაცი იდეალურად აწყობს კრემს. გასაგებია. მადლობა, უნდა დავასრულოთ. ბატონო პეტრე, ტრადიციულად საინტერესო ინტერვიუსთვის გეხდით მადლობას. პეტრე მამრაძე იყო ჩვენი სტუმარი. Და კიდევ ერთი სტუმარი, ჯონდი ბაღათურია, რომელთან ერთადაც ჩვენ ვისაუბრებთ გასხვისებულ ობიექტებზე. ის იყო პარლამენტის დეპუტატი, მაშინ როდესაც სააკაშვილი იყო პრეზიდენტი და ხშირად ხსმენია პარლამენტის ტრიბუნიდან მისი კრიტიკული კითხვები, თუ როგორ სხვისდებოდა სხვადასხვა სახის სტრატეგიული ობიექტები, მათ შორის რუსებზე. Გესალმებით, საინტერესო ისტორიები მოყვა პეტრე მამრაძემ, რომელიც უშუალოდ იყო ჩართული მაშინ ხელისუფლების საქმიანობაში და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ერთ-ერთი პირველი წყაროა, რომელსაც ეს ამბებით საკუთარ თვალით უნახავს, მაგრამ რა ხდებოდა შემდგომ უკვე პოლიტიკურ ველზე, როდესაც
opoziția a protestat de imas rom, Saakashvili ertis mkhriv ambobda ro aris rusetan numer pirveli mebzoli da meores mkhriv qvela strategiuli obyektis, nu umravlesoba qvel shemtkhovashi gadavida rusetis khalshi, es rogor khteboda. Mogesalmebit, madloba mozoevistvis. Prvel rikshi unda vtkva ro shesanishnavi kolazhi gaaketet ekhla rotsa gadatsema itsxeboda da aia chelizguze chans ro umetesoba ker absolutat qvela strategiuli absolutat qvela gardar kinigzis ekhla rogosa petrem axsena da somkhetze gamavali dasadenisa amati gaqidvats undo da miqidvats unda rusebistvis მაგრამ აქ ძალიან კატეგორიულები აღმოჩნდნენ ამერიკელები და მაშინ ამან იმუშავენ, რომ ძალიან ძლიერი ზეწოლა იყო. და თქვენ კოლაში ჩანდა და პირად საუბრეშის მაშინ ნუ ჩვენთან ხო შინაგან საქმეთა მინისტრი მაგათეთ რთველით იყო დაკავებული და თავდასხმის მინისტრი ამის როგორ სიმიდის თესვით, ხო? ანუ ეს აბსოლუტურად არაადეკვატური ქცევები იყო. და ანუ მერაბიშვილი, რომელსაც არასაარანაირად არ ეხებოდა პრივატიზაციის საკითხები, დადიოდა საკომიტეტო მოსმენებს და ამბობდა ამ ფრაზას, რაც თქვენ გაუშვით, რომ ფულსუნი არ აქვს, ანუ რამშულობა ფულს აიდან ავიღებთ. ეხლა მე გადაცემის პირველი ნაწილის კონტექსტი ვარ დავკარგოთ. რა თქმა უნდა, სააკაშვილი თანამშრომლობდა რუსულ სპეცსამსახურებსთან წარსულში ალბათ, იმიტომ რომ ის მსახურობდა კაკებეს ჯარებში და ზოგადად ამ კატეგორიის ადამიანები ყოველთვის არიან მიდრეკილი რაღაცა ქოლგის ქვეშ ცხოვრებას და მათ ესე იგი რაღაცა ფსიქოლოგიური, მორალური შემაკავებელი ბარიერი არ აქვთ. მაგრამ მე რუსები ასეთებს ეძახიან პერებეშჩიკებს, ანუ რომელს გადაირბინა მეორე მხარეს. და ამ პერებეშჩიკების მიმართ, როგორც მაგალითად სკრიპალები და ლიტვინენკო ცნობილის, ამათას პერებეშჩიკებს ძალიან დიდი ზიზღი აქვს ამათ მიმართ. აი რუსებს მიაჩნიათ, რომ სააკაშვილმა, რომელმაც 2004 წელს შეთანხმება ჰქონდა მოსლამდეც რუსებთან ხელისგულზე ჩანდა, ხო ეს არის ხო მარტო იგორ ირავანოვი, იგორ გიორგაძის ნაჩუქარი მანქანით დადიოდა, ეხლა რა ქვია შავი ვილისი რო იყო თუ გახსოვთ კოლხოზნიკი, ხო მოკლედ იქეთ რო არ გადავიდე, აი რა ჩანდა ეხლა კიდე თქვენ სიუჟეტში, რაც აი ხელისგულზე ჩანს და მე მაინც მინდა რომ მიზანმე მართულად საზოგადოების ყურადღება მივაქციო ამას. აქ ჩანდა რომ ესენი ამათ კი არაფერი ეშლებათ დღეს, რომ ასეთ აბსოლუტურად არაადეკვატურ განცხადებებს აკეთებენ, არამედ მიზანმე მართლაც მავნებელი არამზადები არიან. იმიტომ რომ ესე იგი, როცა თვითონ იყვნენ ხელისუფლებაში, კაცი თვითონ დადიოდა ლარსის ხეობა, ლარსის გამშვე პუნქტზე იდგა და თვითონ იწევდა რუს ტურისტებს და ცდილობდა რომ მაქსიმალურად ბევრი შემოსხო. რატომ? იმიტომ რომ მაგალითად აი თურქეთთან როცა კონფლიქტი ჰქონდა, გაუწადა ურთიერთობა რუსეთს, მარტო ტურიზმისგან 11 მილიარდი დაკარგა იმ წელს თურქეთმა, აი უზერმა, უზარმაზარმა და დივერსიფიცირებული ეკონომიკის სახელმწიფომ და ჯამშოს და 15 მილიარდი იზარალა. ამიტომ მან გახსნა კარებები, ცუდი არ იყო რუსული ბიზნესის შემოსვლა და ტურისტებს იყო სწორი გადაწყვეტილება, უბრალოდ სტრატეგიული ობიექტების მიყიდვა იყო არასწორი საქციელი და არტი სახელმწიფოებრივი საქციელი. და მაგრამ დღეს რატო იქცევიან ასე? ეს არის რა თავი კითხვა, რამ გამოიწვია მათი ფერიცვალება, ხო? და თუ თქვენც თუ აკვირდებით, გარკვეული გეგმით ხდება აი პროვოკაციის აგორება. აბსოლუტურად გეთახმებით. ეს ყველაფერი არის მრავალჯერ ნანახი, მომზადებული, მოდით აი ეს გავში. და ორკესტრირებული. რატო აკეთებენ ამ კოტის განცხადებებს და რა მიზანი? აი გავიხსენოთ, რომელი წელი იყო, როცა სააკაშვილმა გახსნა კარები რუსი ტურისტებისთვის და აი გადააბარა საქართველოს თორმეტი წელი 2009 წელი იყო, როცა ეს გადაწყვეტილება მიიღო. 2009 წელს ჩამოიყვანეს ამ ომის შემდეგ, 2008 წლის ომის შემდეგ. 2012 წელს სააკაშვილს უკვე არ რაღაცები შეიძლება მერეს გაყიდა, მაგრამ როცა უვიზო რეჟიმი გამოაცხადა და აი თქვენს სიუჟეტში რო იყო ლარსის გამშვეკუნს, ეს იყო ომის შემდეგ 2009 წელი, როცა დამთავრდა ბუშის ხანა და გამოიმარჯვა ობამამ. მაშინ აი პრეამბულაში ვიტყვი, რომ ძალიან საინტერესო რაღაცა ემთხეოდა უცხო ქვეყნის ზეგავლენის აგენტების შესახებ კანონის მიღება ცდილობდა ახლა საქართველო და აი როგორ მოგვექცნა, იცი რომ
ai șen zevit tahar, mecuevit rogor agim grup, scal sa ok, uizahit, magram, nu, arga guida, da, da, augzade, sahenzepas. Oriata schrat, els, roca moida, Obama, Hillary Clinton, mașini sahenzepas, ministri, mat condat, gadat, irtvis politica rusetstan. Gadat, irtvis, anul restartis, se hlaia, hlaia, de bisu, tu usmen. Tu gasot Clintoni, ceavida, da, i ca lingvisturi și este mogat peregruska ecera i ghilat, ritați ceavida pe iaristis. Anul princip și martla este ca mouide, si n-am dorit și vermohehta, gadat virtuanu. Șep sub bucăba un dodat, am urtietul, vă vede, rai, o mati strategia. Matvis, Kissinger, tavari concepția, riesas, tanui de urlat, șertevul state, zelem, goni urlat, ahorțele, vezi, coi, formularo, șertevul state, upro, ete sunt gutiertul, mă duc conda, ruseta, na cinta, vide, cine zda ruseta, se etmanetan. Am strategit, mat, mua, herhes, vor tavi sa hanțe poze, tavi si controlezi, da, care va magram. Amito, ce v-am misat, șakașvili, izulebuli, eco, am narativ, ho am narativ morgeboda. Da, ma se smodaro. Nu, ma ita mașa, mașin, McCain, Zahair, Richard Devot, arăta conflicti. Sakartvelosa da ruset choris, imitoro, McCain's rating, iho ara actualul, rogos, oretas, roatus, provocația, muatus, sakașuma, roatus, brasas, omi, moa, oretas, roatus, omi, McCain's rating, ima tip muhti taicija. Anu, mars actualoba conda dacă ar gunde. Asta e drăzda. Nu, e hesopoca, ce avem, mi-s cunebu dar o ragat snaerat, unda mod. Hes rachte, hes se ghe. Opoziția ergeba, rachte. Uzi, anu, es adamiane bi, es ahurebia, schwak vehnes interes. Tatu, ti scalobi, da, entro, ce nu vehnes interes, da, schwak vehnes interes, echle urod. Are întreba, și este unul state de sacartulos interese. Imnați-l și romasa rasa scuia, sacartulos chartua, rusetan, samhedo conflict și. Ai amis gamo, are absolut urat casa geba, tare mi-e bolit, ca să spui, bro, sacartulos și rogor, moioc, an, ceai trion, este ghi, iriba, an, schwam muat, o provocație, mă gai, haros, este o darbie, ricreb, rusii se romeli, veți amo ikidon, amazem, bodișe se terministuis, an, unda, mohtes, sahets pogada trialebis, moțcova, da, sahets pogada trialebis, la period, garda autorității. Anu, halsi în dobisa, da, am autorități, garda și asam pogada trialebis, ver muat, scop. Tu, pasat zeti, urmăți da, tia ta sicați mai, ar gamo haos, ho, culiseps, migma, șeciera, cabinetele și da, iar aici da, borcile bismucarit, vera anu, legitimația svermiei, mistu, gada treleba, mohdes, legitimații, spui, staci în roare, cu ce minimum o rost dat, iată, scazi de etic, vira mai ținut de aici. Tavari elemente arconie. E s-a rapt. Imi dau absolut tot, dacă o trebuie lebi arenda, schwa im zale, se face, ai, țalim niște novani, iar isro, ce n-au unda, Ganescu, ce ni s-a zugat doiba, șerteul state bisați în aude goda, zugat colectivul da sau lisați în aude, imitor, echi, scoală, scoală, aer, zale, bier, trema de la administrația ziarii, la parache, rumă să stavi și politicuri, conflicti a rusetan, da i stilul smata, ama sa asta, mati, ce ho, hoarce au rebut, ruset, ce ti niște lovani, e clar, mati, da, piri spireba, ar mohte și ce teritoriaze, ai rugat magalitat Ucraina, Ucraina, cum mi-a stat gasoris, e ce s-a nici n-am halhde, ce s-a nici n-am kekanes, ho, ami s-a agdgenas, ho, alba, tate ulobi, ce le-mi dat ce deba, tu i mușe, zvini, ami s-a agdgenas, da, ce atara s-a hanțipuart, ce rogorme, e clar, e conflict, tavi de unde avit, ce da, ai am provocație, s-a un doar tu te ești ramudat cu asta. Zalian sunt sacme sacme, te vei halchistuis. Ac chance de scoată și ești garulor iz gamet, rați cum ați spus. Eseți, se ghi, mat mizani, programa minimum, rați cum mi-ați miacțies. Mat mașini, am izga că te va un dodatru, s-a cartul ăsta. Sprenebi ceaci religo, urtirtoba, șeți cu etilico, da. Dazeral de halchi. Didi madlova, John Di Bagaturia iqo chveni stumari, mem shvidobebit mas akhla reklama gadatsemash. Ეს იმედი ლაივია მთავარი პოლიტიკური თემებით და ყველაზე საინტერესო სტუმრებით ჩვენ დაგიბრუნდებით ოთხ შაბათს. Ოთხ შაბათი, ხუთ შაბათი, კვირა 23 საათი იმედზე იმედი ლაივის დროა, დილიდან ქრონიკა შემოგიერთებათ, მანამდე კი თვალი იმედი ნიუზში სადევნით. ახლა მდის.